Python-ი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და მოთხოვნადი ენა. რომელიც გამოიყენება ისეთ სფეროებში, როგორიცაა მონაცემთა მეცნიერება და კომპიუტერული სწავლება, კომპიუტერული ხედვა და back-end development. YouTube, Spotify, Instagram, Amazon. ეს მცირე ჩამოთვალიერებული კომპანიების, რომელთა ძირითადი ნაწილი Python-ზე აწყვეტა. კურსის განმავლობაში გავიგეთ კომპიუტერული მეცნიერების საფუძვლებს, შევისწავლეთ Python-ის პროგრამირების ენას და ავაწყოთ web service, Django-სა და Flask-ის ფრეიმვორკების გამოყენება. რაც სტუდენტებს საშუალებას მისცემს გადადგან შემდეგი კარიერული ნაბიჯები back-end development-ში. პრაქტიკულ სამუშაოებთან ერთად ისინი ინდივიდუალურ პროექტზე იმუშავებენ, რომელსაც განათავსებენ GitHub პორტფოლიოში. აქედან გამომდინარე, სტუდენტებს საშუალება ექნებათ მოკლე დროში მიაღწიონ სასურველ შედეგს. კურსი განკუთვნილია მათთვის, ვისაც სურს ნოიდან დაიწყოს back-end-ის შესწავლა Python-ით და ქონდეს მრავალფეროვანი განვითარების არჩევანი ტექნოლოგიების სფეროში.